გვაქვს ესეთი სავარჯიშო, რომელია 8-სა და 10-ის უმცირესი საერთო ჯერადი. ან სხვაგვარად, აი ესეთი ჩანაწერით შეგვიძლია გავაკეთოთ, რაც ნიშნავს უმცირეს საერთო ჯერადს 8-ის და 10-ის. ნუ, თავიდანვე ცხადი არ არის, ამიტომ მოდი გავაკეთოთ ეს ფუნდამენტურად. დავწეროთ, რომ გვაქვს 8-იანი და ასევე დავწეროთ, რომ გვაქვს აქეთ 10-იანი. ესე იგი, ეს ორი რიცხვი გვაქვს და გვაინტერესებს უმცირესი საერთო ჯერადი. ამისთვის მოდი, ყველაზე კარგი გზა ზოგადად არის, რომ ადგე და ესენი დაშალო მარტივ მომრავლებად. ანუ რაღაც თითქოს იმ აგურებად შლი, რისგანაც შედგებიან და მაგალში პოულობ პასუხს. მოდი ვნახოთ. 8 არის 2-ჯერ 4, ხო? 8 არის 2-ჯერ 4. 2 მარტივი რიცხვი აღარ დაიშლება მეტად და 4 არის შედგენილი რიცხვი. იშლება კიდევ 2-იანად და 2-იანად. ანუ 4 არის 2-ჯერ 2. ესე იგი, გამოდის, რომ 8 არის 2-ჯერ 2-ჯერ 2. ანუ ეს არის 8-იანი. ხო, მოდი 10-იანი ვნახოთ როგორია. 10-იანი შედგენილია ცხადია და ნუ რადგან ლუწია, მოდი გავყოთ 2-ზე. ეს იქნება 2-ჯერ 5, მაგრამ უფრო შორს ვეღარ წავალთ. უფრო შორს ვეღარ წავალთ, იმიტომ რომ 2-იანიც და 5-იანიც არის ორივე მარტივი რიცხვი. და მაშინ იმ აღნიშნავს თუ გამოვიყენებ LCM-ი, ანუ least common multiple ქვია ამას, რაც ნიშნავს უმცირეს საერთო ჯერადს. ესე იგი 8-იანის და მეორე რა არის? მეორე არის 10-იანის, ანუ მოდი თეთრ მძიმეს დავსვამ აქ. 8-იანის და 10-იანის უნდა იყოს როგორი რაღაცა. ეხლა ესეთ ლოგიკას უნდა მივხედოთ. უბრალოდ შევხედოთ. პირველ რიგში უნდა გქონდეს სამივე 2-იანი აქედან, რატომ? იმიტომ რომ მინდა რომ 8-ზე იყოფოდეს ეს რიცხვი, ხო? რადგან უმცირეს საერთო ჯერადს ვეძებ, 8 ჯერადის უნდა იყოს. 8 ჯერადი იმ შემთხვევაში იქნება თუ 3-ჯერ გაიყოფა 2-იანზე, ესე იგი 2-ჯერ 2-ზე უნდა იყოფოდეს. ანუ აი ეს მოგვიგوارებს 8-яნის ამბავს. ესე იგი 8-იანზე ნამდვილად იყოფა. ხო, ამას გარდა 10-იანის მოთხოვნას უნდა შევხედოთ. 10-იანი მეუბნება რომ მე თუ გინდა რომ რიცხვი გავყო, ეს რიცხვი უნდა იყოფოდეს 2-ზე და ამ დროს 2-იანი ერთი ცალი გვაქვს უკვე და ამიტომ მიხედავს საქმეს და 5-ზე. 5-იანი არ გვაქვს. ესე იგი დამატებით მჭირდება რომ იყოფოდეს 5-ზეც. და აი ახლა ამას თუ დაუკვირდებით, ხო? აი ეს ნაწილი მოგვარებს 10-яნის საქმეს. ანუ გამოგვივიდა რომ აი ეს არის მინიმალური რიცხვი, რომელიც იყოფა 8-იანზეც და 10-იანზეც. მოდი ვნახოთ ეს რა რიცხვი არის. ეს არის 8, ანუ 2-ჯერ 2-ჯერ 2 გამრავლებული 5-ზე. 8-ჯერ 5 არის 40. ესე იგი გამოდის რომ ამათი საერთო უმცირესი საერთო ჯერადი თურმე ყოფილა 40. ნუ ცხადია მეორენაირად შეგვეძლო მივყოლოდით, აი ეს არის თქვა 8 და შევხედოთ ამის ჯერადებს. ნუ თვითონ 8-ც არის ჯერადი, შემდეგ 16 არის ჯერადი, შემდეგ 24 არის ჯერადი, 32, შემდეგ 40, 48 და ასე შემდეგ, ხო? ეხლა 10-იანს რო შეხედო, 10-იანის ჯერადებია 10, 20, 30, 40, 50, ასე შემდეგ და იპოვი რომ აი თურმე აი აქ 40 არის და აქაც 40 და პირველი რიცხვი რომელიც დაემთხვა არის 40, ამიტომ უმცირესი ეგა. ხა შეიძლება ვფიქრო რომ ეს უფრო მარტივია, ასე რატო არ გავაკეთე? იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს უფრო გაცილებით ლამაზი რაღაცა არის, იმიტომ რომ რიცხვებს შლი თავის შემადგენელ ატომებად ლამის და მე იქიდან ხელახლა აწყობ რაღაცა ახალ რიცხვს, რომელიც არის ზუსტად პასუხი იმისა, რასაც ეძებდი. და თან გარდა მაგისა, ეს რიცხვები რომ იყოს უზარმაზარი, ძალიან დიდი ხანი მოგიწევს ამის წერა. და ამ დროს ეს გაცილებით გიმარტივებს საქმეს და ასეც კი შეიძლება შორს დაგჭირდეს ჩასვლა, მაგრამ ასე მაინც გაცილებით უფრო გამარტივებული იქნება ყველაფერი. ასე რომ პასუხი არის, ამ კითხვის პასუხი არის 40, ანუ 40 არის 8 და 10-ის უმცირესი საერთო ჯერადი.